დაუცხოთ საქმეების პროგრამის ამოქმედებიდან თითქმის ორი წელი გავიდა საზოგადოებრივ სამუშაოზე ამ დროისთვის 33000 სოციალურად დაუცველია დასაქმებული ოფიციალური სტატისტიკით იმ ფონზე როცა მთავრობა ამ პროგრამის შედეგებით თავს იწონებს სპეციალისტებიც და ბიზნესიც მიიჩნევს რომ ამ მიმართულებით თანხები არამიზნობრივად იხარჯება პროგრამის ეფექტიანობასთან დაკავშირებით კი არაერთი კითხვა არსებობს ახლა მთავარი რეკომენდაციაა რომ ეს პროგრამა მოდიფიცირდეს მეტი აქცენტი გაკეთდეს კერძო სექტორში დასაქმებაზე და საჯარო სექტორში დასახმებაზე. ნუცა შუბაშვილმა შეაჯამა პროგრამის შედეგები, მოისმინა შეფასებები და წლის ბოლოს გაგვიზიარებს თუ რეალურად მართლაც რამდენად აქვს მოსაწონი თავი მთავრობას ამ პროგრამის შედეგებით და რა უნდა შეიცვალოს. ნუცა გისმენთ. ანა თავიდანვე უნდა აღინიშნოს, რომ სოციალურად დაუცველთა დასაქმების პროგრამა ერთ-ერთი სამთავრობო პროგრამაა, რომელთან დაკავშირებითაც მედიის წარმომადგენლებისთვის ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ინფორმაციის მოპოვება არც თუ ისე მარტივია. მიუხედავად არაერთი მცდელობისა და საჯარო ინფორმაციის გამოთხოვისა, გასულ პერიოდში ამ პროგრამასთან დაკავშირებით ჩვენი კითხვები ჯანდაცვის სამინისტრომ უპასუხოდ დატოვა. აქედან გამომდინარე, პროგრამის ეფექტიანობაზე მსჯელობა მხოლოდ უწყების მიერ გავრცელებულ ოფიციალურ მონაცემებზე დაყრდნობით თუ შევძლებთ. როგორც აღნიშნა, პროგრამა უკვე თითქმის ორი წელია მოქმედებს და ამ დროისთვის საზოგადოებრივ სამუშაოებზე, ანუ საჯარო სექტორში ძირითადად ისევ სიპებსა და აიპებში მხოლოდ 33000 სოციალურად დაუცველია დასაქმებული. ეს კი იმ ფონზე, როდესაც პრემიერი სხვადასხვა გამოსვლებში აცხადებდა, რომ 2-3 წელში ამ პროგრამით 200000 ადამიანი უნდა დასაქმებულიყო. მიუხედავად იმისა, რომ ამ დრომდე არ გვაქვს დეტალური ინფორმაცია თუ კონკრეტულად რა ტიპის სამუშაოებზე არიან ამ დროისთვის სოციალურად დაუცველები დასაქმებულები, პარლამენტ ოპოზიციაში აცხადებენ, რომ მათ მიერ შაშან გამოთხოვილი ოფიციალური სტატისტიკა ცხადყოფს, რომ პროგრამა არაეფექტიანია და ამ მიმართულებით არაერთი კითხვისნიშანი არსებობს თუ რეალურად რამდენად ასრულებენ მათზე დაკისრებულ სამუშაოს ამ გზით დასაქმებული ადამიანები. აი ამ 33000 ადამიანში არის ესეთი მონაცემები, 124 სასაფლაოს მოვლელია პატარა ქალაქ თიანეთში. 170 ბასეინის გამწვენდავია მესტიაში. როდესაც ჩვენ ვხდით თანხას, ამ ხალხმა უნდა შექმნას შესაბამისი დოვლათი, უნდა შეუქმნას ქვეყანას და უბრალოდ გადაუხადოთ თანხა, იმიტომ რომ უნდა გადაუხადოთ ეს თანხა. აი ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. ეს ჩვენი თანხა, თქვენი და ჩემი თანხა. ძალიან კარგია თუ რაღაცა შეიქმნებოდა, მაგრამ გამოდის რომ პრაქტიკულად ფული არის გადაკრული. და ეს არის კიდევ დამატებითი სოციალური დახმარება ამ ხალხისათვის. ეს არის პიარული ნაბიჯი იმისათვის, ისევ და ისევ მომავალ არჩევნებისათვის, ისევ რომ ეს ხალხი ყავდათ დაჭერილი. აი ჩვენ თუ არ ვიგნებით, თქვენ ამ 300 ლარსაც დამატებით ვერ მიიღებთ. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მიღმა სოციალურად დაუცველთა დასაქმების პროგრამისა ბოლო ორ წელში დასაქმების სახელმწიფო სააგენტომ ღია შრომის ბაზარზე, ანუ კერძო სექტორში 19000 სოციალურად დაუცველი პირი დაასაქმა. თავად ბიზნესი კი, რომლისთვისაც ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, როგორც ვიცით, კადრების მწვავე დეფიციტია, აცხადებს, რომ დასაქმების სახელმწიფო პროგრამები გადასახედია და მათ ფარგლებში მეტი აქცენტი სწორედ კერძო სექტორში კომპანიებში დასაქმებაზე უნდა გაკეთდეს. მაგალითად, დისტრიბუტორთა ასოციაციაში აცხადებენ, არაერთი შეთავაზების მიუხედავად მათ სოციალურად დაუცველი პირები ვერ და მათი სოციალურად დაუცველი პირების დაინტერესება დასაქმების მიმართულებით ვერ მოახერხეს. ჩვენ კონდა თქვათ იგივე დასაქმების აგენტოსთან შეხვედრა და შევთავაზეთ, რომ სოციალურად დაუცველები მოეწოდებინა, მიეწოდებინათ მათთვის ინფორმაცია და თქვათ ამ კურსში კურსზე ჩაერთოთ, სადაც შეგვეძლო თქვათ ადამიანები მოგვემზადებია, მოკლევადიანი კურსი არის, სერტიფიცირება გაევლოთ და შემდეგ უკვე პირდაპირ თითქმის 100% გარანტიას ვაძლევდით დასაქმებულიყვნენ, მაგრამ ნუ სამწუხაროდ არ ვიცხე, ინტერესი მათი მხრიდან იყო ნული. ვფიქრობ, რომ არ გაცილებით თქვა სამუშაოა ჩასატარებელი, უფრო კომპლექსური. როდესაც სოციალურად დაუცველია და ისევ სიპებში და აიპებში ასაქმებ, რამდენად სწორი არის ამაზე პასუხი ძალიან მიჭირს. ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად ხელი უნდა შეეწყოს ბიზნეს სექტორს, სადაც ისედაც კადრების დეფიციტი არის, რომ ცნობიერება სახელმწიფომ გაზარდოს, რომ გავიდნენ და ბიზნეს სექტორში დასაქმდნენ. ამიტომ ამ მიმართულებით ვფიქრობ, საკმაოდ სერიოზულად აქვს სახელმწიფო სამუშაო. იმ ფონზე, როდესაც ამ პროგრამასთან დაკავშირებით არაერთი კითხვისნიშანი არსებობს, მომავალ წელს მისი ბიუჯეტი კიდევ 3 მილიონი ლარით იზრდება და მთლიანობაში გადასახადის გადამხდელებს ეს პროგრამა 100 მილიონი ლარი დაუჯდება მომავალი წლისთვის. როგორც აღნიშნეთ, ამ პროგრამის ეფექტიანობასა კერძო სექტორი კითხვისნიშნის ქვეშ აყენებს, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი მიმართულებით მსგავსი ტიპის პროგრამები ნამდვილად შეიძლება ვთქვათ, რომ ეფექტურია, რადგან ამ პროგრამის ფარგლებში დასაქმებული ადამიანები ბუნებრივია ოფიციალურ სტატისტიკაში
ჩვენში აღრიცხება და შეიძლება ითქვას, რომ ისეთი სტატისტიკა მათი მეშვეობით უმჯობესდება, როგორიცაა მაგალითად უმუშევრობასთან დაკავშირებული მონაცემები, ანდაც სიღარიბე. კერძო სექტორის მსგავსად ეკონომისტები, სპეციალისტები თანხმდებიან, რომ ეს პროგრამა ძირეულად უნდა შეიცვალოს და გადაიხედოს და მეტი აქცენტი სწორედ პროდუქტიულ სექტორებში, ანუ კერძო სექტორში დასაქმებაზე უნდა გაკეთდეს. მეორე მხრივ კი ეკონომისტები და სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ მთავრობის როლი ამ პროცესში მხოლოდ და მხოლოდ კადრების გადამზადება და კვალიფიკაციის ამაღლება უნდა იყოს და არა ისევ და ისევ საჯარო სექტორში სამასლანიან ხელფასზე სოციალურად დაუცველი პირების დასაქმება უნდა იყოს. როდესაც ქვეყანაში თუნდაც საშუალოდ ხელფასი 1800 ლარია, 300 ლარიანი სამუშაო შესაძლებლობა არ უნდა იყოს წესით მიმზიდველი მოქალაქეებისთვის და შესაბამისად მათი პროდუქტიულობა ვერ იქნება მაღალი და ხშირ შემთხვევაში თუ ეს არის დასაქმება საჯარო სამსახურში, არის მაღალი რისკი ძალიან, რომ ეს იყოს უბრალოდ არაეფექტიანი რესურსების ხარჯვა ერთი მხრივ და მეორე მხრივ სწორედაც ადამიანებისთვის არასწორი სტიმულების მიცემა დასაქმდნენ არაპროდუქტიულ სფეროებში დაბალ ხელფასზე. სახელმწიფოს რაც შეუძლია ამ შემთხვევაში გააკეთოს, თავისი პროგრამების გამოყენებით კვალიფიკაცია უმაღლოს მოსახლეობას. ეს დაეხმარება მათ შემდგომში დასაქმებაშიც და ბიზნესსაც ნაკლებად გაუჭირდება სასურველი მუშახელის პოვნა. სხვა მხრივ მე პირადად არ ვემხრობი იმას, რომ რაღაცა სახელმწიფოს ქონდეს რაღაცა თავისი დასაქმების პროგრამები, რომ სადაც თვითონ საჯარო თუ კერძო სექტორში დაასაქმებს კონკრეტულ ადამიანებს. იმიტომ რომ ესეთი სისტემები ხშირად არის ხოლმე არაეფექტიანი, ასევე ხშირად ჩნდება ხოლმე კორუფციის რისკები და ხშირად შემოდის ხოლმე ასევე მდგენელად რაღაცა პოლიტიკური ნაწილიც და ამიტომ შეიძლება მთლად ეფექტიანი არ იყოს ასეთი ინსტრუმენტის გამოყენება. როგორც აღნიშნეს, სოციალურად დაუცველთა დასაქმების პროგრამა დაახლოებით 2 წელია უკვე მოქმედებს და მათი დასაქმების შემთხვევაში მთავრობა რამდენიმე წლის განმავლობაში სტატუსის შენარჩუნებას უზრუნველყოფს, ასევე როგორც ვიცით, ამპირების ყოველთვიური ხელფასის 300 ლარს შეადგენს. როგორც აღნიშნეს, მხოლოდ შარშან გადასახადის გადამხდელებს ამ პროგრამის დაფინანსება 97 მილიონი ლარი დაუჭდა. პარალელურად ამ ეტაპისთვის სახელმწიფოსგან სოციალურ შემწეობას დახმარებას 600 მეტი მოქალაქე იღებს, აქედან დაახლოებით 160 დაახლოებით გამოდის, რომ 175000-ზე მეტი ოჯახი, ეს კი ჩვენი ქვეყნის საქართველოს მოსახლეობის დაახლოებით 17.5%-ია. როგორც მოვისმინეთ, ბიზნესით სპეციალისტებიც ამბობენ, რომ აუცილებელია დასაქმების მიმართულებით სახელმწიფო პროგრამების გადახედვა და მათი მნიშვნელოვანი მოდიფიცირება.